საქართველოს მხატვართა კავშირის საგამოფენო სივრცეში ცხინვალის რეგიონიდან დევნილი ბავშვების გამოფენა გამართა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნამუშევრების ავტორები ამჟამად წეროვანის დევნილთა დასახლებაში მცხოვრები სკოლის მოსწავლეები არიან. ისინი ხატვას წეროვანის ახალგაზრდულ სახლში ეუფლებიან. პატარა მხატვრები საგამოფენო სივრცეზე წვივნენ და ადგილზე მისულ სტუმრებს საკუთარ ნამუშევრებს თავადაც ცნობდნენ. სკოლის მოსწავლეების შემოქმედება მოიწონა და შეაფასა მხატვართა კავშირის თავმჯდომარემ მხატვარმა გურამ ცერცვაძემ. მან ბავშვებს წარმატებები და უახლოეს მომავალში მშობლიურ კუთხეში დაბრუნება უსურვა. აღსანიშნავია, რომ ერთდღიან გამოფენაზე ცხინვალის რეგიონიდან დევნილი ბავშვების მიერ სხვადასხვა დროს შესრულებული 100-მდე ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. Აქ წარმოდგენილია მათი ნაფიქრი, არაჩვეულებრივი ნახატები, თვითმყოფადი ნიჭი გააჩნია თითოეულ მათგანს და მომავალში ვინიცის იქნებ ბევრი მათგანი შეემატოს ქართული კულტურის წარმატებას, გახდნენ პროფესიონალი მხატვრები, სხვადასხვა სფეროში მიიღონ მონაწილეობა, გახდნენ სხვადასხვა პროფესიები აითვისონ, მაგრამ დღევანდელი აი ესეთი გამოფენა მათ ხელს უწყობს მათ ესთეტიკურ აღზრდას, მათ მსოფლმხედველობის გამტკიცებას, ჩამოყალიბებას ესთეტიკური თვალსაზრისით და ჩვენი მოღვაწეობას და ჩვენი ხელშეწყობა ამას ემსახურება. ყოველთვის წარმოვაჩენთ მათ ნიჭიერებას, ყოველთვის დაეხმარება საქართველოს მხატვართა კავშირი მათი ახალი სახელებისა და სახეების წარმოჩენას ამ ახალგაზრდათაობაში და მომავალშიდაც გააგრძელებს აი ესეთ საქმიანობას და ხელშეუწყობს განსაკუთრებით სოციალურ დაუცველ ბავშვების შემოქმედებას, როგორც აღნიშნე დევნილი ბავშვების კულტურული თვალსაზრისით და აღზრდას და მათ ესთეტიკურ აღზრდას და მომავალშიდაც ასეთი ურთიერთობა გვექნება ჩვენ ამ ასეთ საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი საქმის გამტარებელ ორგანიზაციებთან, როგორიც არის წეროვანის ახალგაზრდული ცენტრი. მე 6 წლის შემოვედი ხატვაზე და რამდენიმე აი 3 წალი ან 2 წალი როული მაქვს გავსებული ნახატებით. Da, ce mă hotărăz eu la aris, am petrecut zâmbetări da, gazapuri. Ეს გამოფენა ჩემთვის მეორეა და გამოფენაზე წარმოდგენილია ჩემი 7 ნახატი. ერთ-ერთი ნახატით აქედან გავიმარჯვე ცხეთაში და სამ სიაში გამარჯვებულად ვიყავი წარმოდგენილი.